იმან აგირია შენ ტვინი ფსიქოლოგმა. დავკითხოთ ნატა. მოვედი სეანსზე. მოდი. არ ყოფილვარ არასდროს ფსიქოლოგთან სეანსზე. ძალიან ემოციურია პირველი რამდენიმე სეანსი, ასე რომ გირჩევ. რა არის ფსიქოლოგთან პირველი კომუნიკაცია? პირველი არის რომ ვუხსნი კონფიდენციალობის ნაწილს, მან უნდა იცოდეს, რომ ნებისმიერი რამ, რაც აი ამ სეანსის განმავლობაში ითქმება, რჩება იქ და მე როგორც თერაპევტს არანაირი არც მორალური გაკიცხვის, არც შეფასების არანაირი უფლება არა მაქვს. ყველას ცხოვრებაში არსებობს რაღაცა, იცოდე, როგორ ქვია მაგ ფრაზას, გადაუმუშავებელი ტრავმები. კი, ყველას ცხოვრებაში არის. ბავშვობაში განსაკუთრებით ძალიან ბევრ სიახლეს, ბევრ ემოციას ვეჯახებით, რომლისთვის შეიძლება მაშინ მზად სულაც არ ვიყავით, რასაც შემდგომ ეტაპზე სჭირდება ხოლმე, რიგ შემთხვევებში გადამუშავება და აი სწორედ ფსიქოთერაპიაც ამას ემსახურება. წარსულში მიღებული გამოცდილება, ტრავმა, სტრესი, როცა არ არის გადამუშავებული, როცა მაშინ აი ამ ემოციას არ მივეცით არსებობის უფლება, ის არის ესეთი მიდგომაც, რომ აი წლიდან სამ წლამდე პერიოდში გადაუმუშავებელი რაღაცა ემოციის თუ სტრესის შემთხვევაში იჩენს თავს უკვე სომატურად. ან თავი მტკივდება, ან რაღაცა სხვა სიმპტომში იზრდება. ამიტომ მაინც ჩვენთან ერთად არის აი ეს სკივრი გადაუმუშავებელი რაღაცეების და ჯობია ჩვენ თვითონ მოვხადოთ თილას თავი და ჩვენ თვითონ დავიწყოთ მისი დახარისხება. აქეთა მხრიდან, როცა შენს წინაშე ადამიანი ამდენად გულწრფელია და ამდენად რაღაცნაირად ხელის გულზე არის, აი ეგ რა შეგრძნებაა და რამდენად მოქმედებს? ეს ფსიქოთერაპევტზე ფსიქოლოგიურად. ზოგადად აი ამ მოდუსის დაჭერას აქვს ყველაზე დიდი ხიბლი. აი ეს ალიანსი თუ არ შედგა, თუ არ მენდო, მეც თუ არ ჩავერთე, ასე ვთქვათ, სრულად მის ისტორიაში და აი ეს ალიანსი თუ არ შედგა, არაფერი არ გამოვა. და ამ ალიანსის საფუძველი, რა თქმა უნდა, არის გულწრფელობა ერთი მხრიდან და ნუ პროფესიონალიზმი მეორე მხრიდან. კიდევ ერთი ესეთი რაღაცა მითი თუ მსმენია რა, რომ უთქვამთ, რომ იმან აგირია შენ ტვინი ფსიქოლოგმა. ამდენად შეუძლია, ასე ვთქვათ, რაღაცა მანიპულაციაც რა, კარგი გაგებით ფსიქოლოგს ადამიანით. კარგი ფსიქოთერაპიული სესია, სეანსი გულისხმობს მხოლოდ ერთ რაღაცას. პაციენტი ყვება ისტორიებს საკუთარი თავის შესახებ და პაციენტი თვითონვე აკეთებს დასკვნებს. თვითონვე მიდის იქამდე, რომ ამერია ტვინი კი არა და ახლა დამილაგდა ოღონდ ეს მისი გზა უნდა იყოს გავლილი და არც ერთი წუთით არ უნდა იყოს ფსიქოთერაპევტის მიერ მიშველებული რაღაცა.